მოგესალმებით, დღეს პარასკევია და ეთერშია გადაცემა კვირის აქცენტი, მე კი მისი ახალი წამყვანი თემოინეს არის ზეგახლავართ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარია სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო რწმუნებულის ადმინისტრაციის რეგიონალური პროექტების კოორდინირების სამსახურის უფროსი ქალბატონი მარინა გაჩიჩილაძე. დღევანდელი სასაუბრო თემა კი არის სამცხე-ჯავახეთში მიმდინარე და განსახორციელებელი ინფრასტრუქტურული პროექტები. ასევე ვისაუბრებთ პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილის მიერ გაშღერებულ ინიციატივას, რაც ეხება ქვეყნის მასშტაბით 63 მუნიციპალიტეტში განსახორციელებელ ინფრასტრუქტურული ურბანული განახლების პროექტებს. მოგესალმებით, ქალბატონო მარინა, მადლობა ჩვენი გადაცემის სტუმრებისთვის. დაგისვათ პირველ შეკითხვას, მაინტერესებს, რამდენი მილიონია გამოყოფილი ჩვენს რეგიონში ინფრასტრუქტურულ პროექტებზე და რა იგებება მიმდინარე წელს? მადლობა დაბატიჟებისათვის, წარმატებულ ჟურნალისტურ ეთერს გისურვებთ და შემდგომში წარმატებებს, რამდენადაც ვიცი თქვენი დებიუტია დღეს. რაც შეეხება სამცხე-ჯავახეთში მიმდინარე ინფრასტრუქტურულ პროექტებს, ამ მიმართულებით ჩვენ ძალიან ბევრის თქმა შეგვიძლია. რეგიონში მუშაობს სხვადასხვა პროგრამები დაფინანსების წყაროების მიხედვით. არის სახელმწიფო პროგრამა, რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდი ქვია და ცალკეულ მუნიციპალიტეტებს ეძლევათ სხვადასხვა მომენტების გათვალისწინებით თანხების ოდენობა. ეს დამოკიდებულია მოსახლეობის რაოდენობაზე, აქტუალობაზე, პრობლემების და ასე შემდეგ. არის მნიშვნელოვანი პროგრამა აგრეთვე მთის განვითარების პროგრამა და მაღალმთიან რაიონებს ცალკე ამ მიმართულებით, მაღალმთიან დასახლებულ ადმინისტრაციულ ერთეულებს ცალკე ეძლევათ დაფინანსება. არის მოქმედებს რეგიონში სოფლის მხარდაჭერის პროგრამაც, 3 მილიონ ლარზე მეტი ოდენობის არის ეს თანხა და 300-ზე მეტი პროექტია სოფლის მოსახლეობა მცირე მასშტაბის პროექტი. თვითონ იღებს ინიცირებას და აკეთებს ამ პროექტებს, ზოგ პროექტში თვითონ არიან ჩართულები, ზოგ პროექტში მუნიციპალიტეტი ეხმარება და პარალელურად სახელმწიფოდან გამოყოფილი თანხის პარალელურად ხდება მუნიციპალიტეტის მიერ კიდევ თანადაფინანსება ამ პროექტების, რომ ის პრობლემები, რაც მოსახლეობას აქვს, ეს თანხა ყოველთვის არ არის საკმარისი და შევსება ხდება ამ თანხიდან. არის აგრეთვე ადგილობრივი ბიუჯეტიდან დაფინანსებული პროექტები, ადგილობრივი შემოსავლებიდან მუნიციპალიტეტები აკეთებენ აკუმულირებას და მიმართავენ ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებისათვის სხვადასხვა მიმართულებით ღონისძიებებს ახორციელებენ. ძალიან მნიშვნელოვანი სეგმენტია ცენტრალური უწყებების მიერ განხორციელებული და მიმდინარე პროექტები ჩვენს რეგიონში. ანუ ძალიან გასაგები რომ იყოს, მე გეტყვით, რომ რეკფონდიდან, მთის ფონდიდან, სოფლის პროგრამიდან და ადგილობრივი ბიუჯეტიდან დაფინანსებული პროექტებს კურაციას უწევენ ადგილობრივი მუნიციპალიტეტები და რამდენიმე მიმართულებით დელეგირებული უფლებამოსილება ჰქონდათ, მაგალითად შარშა ჯანდაცვის ობიექტებისა და სკოლების მცირე ინფრასტრუქტურული პროექტების რეაბილიტაციის. ამის გარდა ცენტრალური უწყებები თავიანთი უფლებამოსილების ფარგლებშიც ახორციელებენ რეგიონში ინფრასტრუქტურულ პროექტებს და ეს მთლიანად ქმნის მოცულობას მიმდინარე წელს 700 მილიონ ლარზე მეტი ღირებულების პროექტებისას, რომელიც ჩვენს რეგიონში ხორციელდება და ხორციელდება ძალიან მაღალი და კარგი ტემპებით. აი ამაზე რო ვისაუბროთ, შეიძლება კონკრეტულად აი მაგალითები რო დავასახელოთ, რა სახის პროექტები იგეგმება და თქვათ ჩვენი რეგიონის მასშტაბით 6 მუნიციპალიტეტში რა გაკეთდება მიმდინარე წელს? მეექვსე მუნიციპალიტეტში კეთდება ჩვენ საზღვრად პრიორიტეტულ მიმართულებებს მწვავე სოციალური პრობლემების ფონზე, რაც არის და ამიტომ პრიორიტეტული მიმართულებები არის მაინც საგზაო მაგისტრალების მშენებლობა, შიდა გზების მშენებლობა, წყლის სისტემების მშენებლობა და რეაბილიტაცია, საბავშვო ბაღების სკოლამდელი აღზრდისაბულება, ეს არის მუნიციპალიტეტის ექსკლუზიური უფლებამოსილება და თვითონ ხორციელებელი რეაბილიტაციას, თუმცა სახელმწიფოც გვეხმარება ამ პროგრამების განხორციელებაში, სარწყავი სისტემების რეაბილიტაციას და ასე შემდეგ. მაგალითად, სასმელი წყლის სისტემებიდან შემიძლია დავასახელო ადიგენში ლაშეს მიმართულებით სასმელი წყლის სისტემის რეაბილიტაცია, ასპინძაში ხიზაბავრის სასმელი წყლის რეაბილიტაცია, ბორჯომში ყვიბისის ახალდაბის მიმართულებით სასმელი წყლის მაგისტრალების სასმელი წყლის სისტემების რეაბილიტაცია
რეაბილიტაცია. ეს სისტემები ამ ზოგან ხდება შიდა ქსელის რეაბილიტაცია, ზოგან სათავე ნაგებობიდან იწყება რეაბილიტაცია ამ სისტემების. მნიშვნელოვანი არის ჩვენ გადავტეხეთ წელში ასე ვთქვათ საგზაო პრობლემატიკა, მაგრამ გასაკეთებელი მაინც ბევრი გვაქვს და ამ მიმართულებითაც პრიორიტეტული მიმართულებათ ითვლება საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგება. ახლა ადიგენში მაგალითად ძალიან საინტერესო პროექტი კეთდება და თუ გააშუქებთ კარგი იქნება. სოფელ უდეში ორი დიდი მონაკვეთის რეაბილიტაცია კეთდება. ახალქალაქში ძალიან საინტერესოა ბეჟანუ ალათუმანის მიმართულებით, ვაჩიანი ოკამი გოგაშენის მიმართულებით გზების რეაბილიტაცია. და ეს ორივე მიმართულება ახალქალაქში რატომ არის ისეთ მნიშვნელოვანი? არა მარტო ადგილობრივი მოსახლეობის სოციალური საჭიროების, სოციალური პრობლემების გადაჭრაში ეხმარება, არამედ ეს გზები არის ტურისტული მიმართულების გზები. ახალქალაქიდან ალათუმანი ბეჟანოს მიმართულებით გზა მიემართება ბაკურიანისაკენ და პარალელურად ბორჯომის მუნიციპალიტეტი ჭიხარულა მოლითის მიმართულებით, ეს შემხვედრი გზები არის, მიმართულებით აკეთებს რეაბილიტაციას. როდესაც მთლიანად მოასფალტებ ეს გზა, შესანიშნავი ტურისტული მარშრუტია, რომლითაც ეხ ამჟამადაც სარგებლობენ უცხოელი ტურისტები ძირითადად, უფრო მეტად და შემდეგ უფრო მეტი აქტიობა იქნება ამ მიმართულებით. რაც შეეხება ვაჩიანი ოკამი გოგაშენის მიმართულებას, ეს არის ჯავახეთის სტაფობი და აქედან ჩანს შესანიშნავად ვარძიის ხედი. მე ვფიქრობ, რომ ყველაზე ლამაზი ვარძია ამ გადმოსახედიდან არის და აი მიმართულებით ტურისტთან კავშირშიც ხდება ამ საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგება. ნინა წმინდაში მაგალითად 9 ქუჩის რეაბილიტაცია მიმდინარეობს და ასე შემდეგ. სკვერებისა და პარკების რეაბილიტაცია, დასასვენებელი რეკრეაციული ზონების რეაბილიტაცია, აღდგენა და მშენებლობაც მიმდინარეობს აქტიურად რეგიონში. ასპინძანში მაგალითად ერთი დიდი სკვერი, ასპინძის დაბა, ასპინძის ცენტრში არის ერთი დიდი ბაღი და იმის რეაბილიტაცია უკვე დაწყებულია. მეორე სკვერის რეაბილიტაციაც იგეგმება. ახალ ციხეში გათვალისწინებულია ძალიან კარგი ბევრი საინტერესო პროექტი, მათ შორის სკვერის რეაბილიტაცია ტბის მიმდებარე ტერიტორიაზე, იცით თქვენ ეს ინფრასტრუქტურა წესრიგდება და სამი სპორტული მოედანი კეთდება მათ და ასე შემდეგ. ძალიან საინტერესო საბავშვო თქვენ სკაუსი პროექტები თუ იგეგმება სხვა მუნიციპალიტეტებშიც, იმიტომ რომ ზოგიერთ მუნიციპალიტეტში არ არის ასე ვთქვათ ბევრი სპორტული მოედანი, მათ შორის მსგავსი საჭიროები, ხშირად აქვს ადგილობრივ მოსახლეობას ნახსენები მაგალითად ახალქალაქის მუნიციპალიტეტში, ნინოწმინდის მუნიციპალიტეტში. აი ამ შემთხვევაში რა კუთხით იგეგმება ამ მუნიციპალიტეტების განვითარება ინფრასტრუქტურის? ძალიან მნიშვნელოვანი აქტივი, მნიშვნელოვანი კითხვა არის, იმიტომ რომ იმ ვითარებაში, სადაც ჩვენ ახლა ვცხოვრობ, ჯანსაღი ცხოვრების წესი განსაზღვრული პირობა არის, არა ჩვენი ჯანმრთელობის და მომავალი თაობის. ამიტომ ძალიან ბევრი სპორტული მოედნები გავაკეთეთ, მინი სპორტული მოედნები გავაკეთეთ გასულ წელს და წელსაც არის დაგეგმილი. მე ადგილობრივი ბიუჯეტი და 51 პროექტია ამჟამად რეგიონში, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ამით დასრულდება პროექტების წარდგენა და განხორციელდება. ეტაპობრივად მუნიციპალიტეტები თავიანთი ბიუჯეტიდან გეგმავენ კიდე მეტი აქტივობების გაკეთებას. ახალციხეში ეს სამი სპორტული მოედანი, ველობილიკები, რომელიც გათვალისწინებულია რუსთაველის 124-ის მიმდებარე ტერიტორიის სრულმთლიანად რეაბილიტაცია, გათვლილი არის ახალგაზრდობაზე, დასვენების არეკრეაციო ზონა იქნება და ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს. სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებზე მინდა მაინც გავამახვილო ყურადღება თქვენი, იმიტომ რომ ძალიან კარგი სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებების მშენებლობა მიმდინარეობს მაგალითად ახალქალაქში, გოგაშენში, მშვენიერი საბავშვო ბაღი გაკეთდება, ახალციხეში, სოფელ ცხვილიში, სოფელ წყუთში. საერთაშორისო სტანდარტის შესაბამისი წყუთში მაინც, იმიტომ რომ ტერიტორია საშუალებას იძლევა ამისას, საბავშვო ბაღი შენდება ამ ეტაპზე, სოფელ სვირში გახსენით საბავშვო ბაღი. ანუ მოწყვლადი სოფლები, სადაც მიგრაციის ტემპი შედარებით მაღალია, ამ სოფლებში ხელისუფლება, ადგილობრივი ხელისუფლება აკეთებს აქცენტებს, რომ მოსახლეობას შეუქმნას ნორმალური სოციალური პირობები. მოსახლეობა ხშირად ახსენებს პრობლემას, რომ გარკვეულ სოფლებში, ანუ ძალიან დიდ რაოდენობა სოფლებში არ არის ასეთ ამბულატორიული მომსახურება და ხშირად მოსახლეობას სასწრაფო დახმარების გამოძახების შემდეგ იღებენ ამ ყველაფერს, ამ სერვისს 40-50 წუთიან, 1 საათის დაგვიანებით, იმიტომ რომ
იმ ტერიტორიაზე, სადაც ისინი ცხოვრობენ, თქვა ასე შედარებით მაღალმთიან სოფლებში, არ არის ახლოს მსგავსი სახის დახმარების შესაძლებლობა. ამ შემთხვევაში თუ იგეგმება, რა იმ სამედიცინო დახმარების კუთხით მსგავსი დაწესებულების მშენებლობა. თქვენ შეგიძლიათ, ჩვენ შემიძლია გაჩვენოთ და თქვენ შეგიძლიათ დაინტერესებთ ამ თემის, ჩვენ ძალიან ბევრი ამბულატორია გავაკეთეთ, ეს სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში გაკეთეთ და აი მიმდინარე წელს თუ იგეგმება. მიმდინარე წელს ამ ეტაპზე არ იგეგმება შარშან გაკეთა საკმაოდ დიდი ოდენობა ამბულატორიების. რა თქმა უნდა, თემა არის სამედიცინო კადრების პრობლემა. რამდენიმე ექიმს, რამდენიმე ადგილზე უხდება მუშაობა, იმიტომ რომ ეს რაოდენობა კადრების, რა თქმა უნდა, არ არის საკმარისი. თუმცა ამ ამბულატორიების აღჭურვის ეტაპი მიმდინარეობს, ჯანდაცვის სამინისტროს თემა არის ეს. 4 სასწრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრი გაკეთდა ჩვენს რეგიონში. ძალიან მაღალი სტანდარტებით აღჭურვილი ეს ცენტრები. ახალქალაქში დაგვრჩა ერთი სამედიცინო ცენტრის აშენება, თუმცა იქ არ არის ცუდი ის ცენტრი, რაც ფუნქციონირებს. მიწის საკითხის მოგვარება იყო პრობლემა და ამიტომ ვერ დაიწყო და წელს შევეცდებით რომ ამიმართულებით დაფინანსება მივიღოთ და ასე შემდეგ. რა სახელოა ეს პრობლემა მიწის საკითხი? მე მონაცვლეობა კეთდებოდა მიწის სამეტყოფოს კუთვნილი ტერიტორია და მუნიციპალიტეტის კუთვნილი ტერიტორიის გაცვლა, ის პროცედურა იყო და ეს პროცედურა შესაბამისი უწყებების ჩართულობით კეთდებოდა, ადვილად არ კეთდებოდა ეს გაცვლის თემა და ეს თემა მოგვარდა. მოგვარდა და ახალქალაქშიც შევეცდებით რომ ვიზრუნოთ იმისათვის რომ ახალი სასწრაფო დახმარების ცენტრი გაკეთდეს, თუმცა რაც არის, არც ის არის ურიგო. მადლობა, ქალბატონო მარინა. მაინტერესებს გასულ წელს, რაც პანდემია დაიწყო, ზოგიერთი პროექტი შეფერხდა იმის გამო, რომ პანდემიის პერიოდში თქვა დასაქმებლები ვერ ახდენდნენ თქვა სრული დატვირთვით მუშაობას. ამ შემთხვევაში რა პროექტები თქვა გადაიდო მიმდინარე 2021 წლისთვის, რა პროექტები თქვა ვერ განხორციელდა ან რა იგეგმება ამ კუთხით ჩვენს რეგიონში, როგორ ვითხრით? გასულ წელს, რა თქმა უნდა, როგორც ყველა ჩვენს აღმოჩნდით არაორდინალურ სიტუაციაში ამ პანდემიასთან დაკავშირებით, შევწყვიტეთ ყველა სამუშაოები, ვინაიდან საწყის ეტაპზეც ორ სამშენებლო კომპანიაში დაფიქსირდა პანდემიის შემთხვევა და მთავრობასთან რეკომენდაციის შესაბამისად ყველგან შეწყდა და ახალციხე სამცხე-ჯავახეთში შეწყდა ამ პროექტების განხორციელება. ვადა, რა თქმა უნდა, არაეფექტურად იმოქმედა ამან, რა თქმა უნდა, ჩვენზე, იმიტომ რომ პროექტების განხორციელების ვადებზე, მაგრამ ძალიან სწრაფი ტემპით ეს ხარვეზე ჩვენ აღმოფხვარით. ჯერ პირველ რიგში მოხდა ყველა კომპანიის შემოწმება ცენტრალური ჯანდაცვის სამინისტროდან და ჩვენი ჩართულობით, რამდენად იყვნენ ისინი რეგულაციის შესაბამისად მობილიზებულები, რომ განეახლებიათ სამუშაოები და ყველა პროექტი, რომელიც შეჩერებული იყო, უფრო ჩქარი ტემპით განხორციელდა. შესაბამისად დასაქვდა ადგილობრივი მუშახელის. ასეთი ჩვენ სამშენებლო სიტუაციაში პანდემიის შემთხვევა ან ფაქტები აღარ ქონია, იმიტომ რომ ძალიან მკაცრად ვარეგულირებდით ამ თემებს. წლის ბოლომდე ჩვენ მოახერხეთ ყველა პროექტის დასრულება, ვერ მოახერხეთ, იცით, რომელი პროექტების დასრულება, რომლებიც ბონუსის სახით მიიღეს მუნიციპალიტეტებმა. ეს იცით. აი, კონკრეტული პროექტები რა დავასახელოთ? ფიქრობ, რომ საინტერესო იქნება ჩვენი მაყურებლისთვის. აი, მაგალითად ნიკოლაძის სანიაღრეს კოლექტორი, მუგარეთის წყლის სისტემა, ვერ მოხერხდა, იმიტომ რომ ბეჟანუ ალათუმანის გზის მიმართულებით ნოემბერში მივიღეთ ამაზე ჩვენ დაფინანსება, უბრალოდ პროექტები ჰქონდათ მუნიციპალიტეტებს და მუნიციპალიტეტებმა მიიღეს ჯილდოს სახით ეს პროექტები. საკირის გზას პრობლემა შეექმნა მაგის გამო, მე კლიმატური პირობებიც გაუარესთა და მოხდა ამ პროექტების გადაწევა. ფაქტობრივად ჩვენ ის, რაც წლის დასაწყისში მივიღეთ დაფინანსება, ყველა პროექტი დავძლიეთ და შევასრულეთ და დამატებით მიღებული პროექტების გადაწევა მოხდა და ეს პროექტებიც ფაქტიურად დასრულების ეტაპზეა უკვე ყველგან. აი, რო გითხრათ, ეხლა უახლოეს მომავალში რა სახის პროექტების განხორციელება იგეგმება, რას უნდა ელოდოს სამხრეთ-ჯავახეთის მოსახლეობა? თითოეული მუნიციპალიტეტების მიხედვით ერთი ან ორი პროექტი ის რო გითხრათ. დაგეგმილ პროექტებთან დაკავშირებით, ეს პროექტები, რომლებიც მე თქვენ ეხლა გელაპარაკეთ, ნაწილი დაგეგმილი არის. დაგეგმილი ნიშნავს იმას, რომ საპროექტო დოკუმენტაცია შესყიდულია და ტენდერი უნდა გამოცხადდეს ამ პროექტებთან მიმართებაში, მაგრამ თქვენ კითხვა ცოტა სხვა მიმართულებაში
მიმართულებით წავალ, ტურიზმის მიმართულებით წავალ, იმიტომ რომ ეს ზუსტად კავშირშია თქვენ კითხვასთან, რომელიც ახლა დამისვით. ლაპარაკობთ ორ მნიშვნელოვან სამცხე-ჯავახეთის რეგიონში ორ მნიშვნელოვან ტურისტულ ხაბზე, ეს არის აბასთუმანი და ბაკურიანი და სწორედ ამ მიმართულებით ძალიან ბევრი აქტივობა ხდება ცენტრალური უწყებების მიერ. ძირითადი აქ არის მუნიციპალური განვითარების ფონდი და სხვადასხვა სტრუქტურები, რომლებიც ჩართულები არიან ამ ორი კურორტის რეაბილიტაციაში. აბასთუმანში შარშან განხორციელდა, შარშან ორი წლის განმავლობაში ხორციელდებოდა, იცით თქვენ, ხისახლების, ისტორიული ხისახლების რეაბილიტაცია. მიმდინარე წელსაც გეტკი ბატონო, შარშან დაიხარჯა 11 მილიონ ლარზე მეტი, შარშან მიმდინარე წელს მაგალითად რა სამუშაოები არის გათვალისწინებული. მიმდინარე წელს გრძელდება აბასთუმნის საკანალიზაციო და წყლის სისტემების რეაბილიტაცია, 22 კილომეტრიანი არის წყლის სისტემა, 18 კილომეტრიანი არის საკანალიზაციო სისტემა და საინტერესო და მნიშვნელოვანი ის არის, რომ ეს არის მაღალი სტანდარტების მქონე წყალარინების სისტემა და მისი გამწმედი ნაგებობაც უკვე დასრულების ეტაპზეა, ივლისის თვეში ჩაბარდება ეს პროექტი და აბასთუმანში რამდენად პრობლემური იყო ალბათ მოგეხსენებათ წყლისა და საკანალიზაციო პრობლემები, წყლის სისტემა მაინც კატასტროფულ მდგომარეობაში იყო. ეს იქნება თანამედროვე სტანდარტული, თანამედროვე დანადგარებით აღჭურვილი წყლის სისტემა და ხარისხიან წყალს მიიღებს აბასთუმანი. პარალელურად მაგალითად აბასთუმნის მიმდებარე სოფლებშიც დრო მოხდეს ამ წყლის გადანაწილება, იმიტომ რომ ახლა მახსენდება მოსადებული ქონდა ჩვენ სტატია სოფლის აღზეზე მაგალითად, სადაც მოსახლეობა ჩიოდა, რომ ის წყალი, რომელიც მოდის, არის დაბინძურებული და განსაკუთრებით რთული პირობებში იმყოფება მოსახლეობა, როდესაც შედარებით მეტეოროლოგიური პირობები რთულდება და წვიმს, იმიტომ რომ ამ დროს მოსახლეობას მიეწოდება დაბინძურებული. მე არ დაგემალავთ, ეს ცნობილი ამბავია, ჩვენ წყლის სისტემები ისეთი დონის, რაც თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი არა გვაქვს, რა თქმა უნდა, აქტიურად მუშაობთ ჩვენ წყლის კომპანიასთან, რომ მას დამატებითი პროექტები წარმოადგინოს და წყლის გარკვეული სისტემერი მუნიციპალიტეტების ბალანსია და მუნიციპალიტეტები მათი მოვლის და რეაბილიტაციის საკითხებს უძღვებიან, რა თქმა უნდა. აბასთუმნის წყლის სისტემა ყველა სოფლებზე ვერ იქნება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თვითონ კურორტს იმხელა მასშტაბი აქვს და იმხელა პერსპექტივები აქვს სამომავლო. გაჭირდება, რომ აბასთუმნიდან წყლის მომარაგება მის მიმდინარე რესურსში არის, ხო? წყლის რესურსი, რა თქმა უნდა, არის სათანადო რესურსი ჩვენ გვაქვს რეგიონში, მაგრამ ეს დაფინანსებაც საკმაოდ ძვირადღირებული არის, იმიტომ რომ ახლა ჩვენ მხოლოდ მარტივი წყლის სისტემებს აღარ ვაკეთებთ, თავისი გამწმედი ნაგებობით, თავისი საქლორატორებით, დრენაჟებით და ასე შემდეგ. ყველა კომპონენტი უნდა იყოს მოწესრიგებულად, რომ ის თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი იყოს. ბაკური იმაზე, აბასთუმანზე მე მინდა მაინც თქვენი ყურადღება გამამახვილო აბასთუმანში დაგეგმილ პროექტზე. ფაქტობრივად დაგეგმილი არ ქვია, ამას უკვე დაწყებული პროექტი ქვია. აბასთუმნის ეგრეთ წოდებული ცენტრის, ამას ქვია ლურჯი და მწვანე კორიდორების რეაბილიტაცია. ლურჯ კორიდორში იგულისხმება თვითონ აბასთუმნის მდინარე 4-ის კალაპოტის რეაბილიტაცია, მწვანეში იგულისხმება საავტომობილო გზა, ველობილიკები და ასე შემდეგ. ამათი დასასრული, ეს არის 51 მილიონიანი პროექტი და სასიამოვნოა და სასიხარულოა ის, რომ ადგილობრივმა კომპანიამ მოიგო ეს პროექტი და ადგილობრივი მუშახელი იქნება აქ დასაქმებული. ეს ძალიან კარგი სიახლეა. ამის დასასრული არის პარკი როშას, ამ გზის დასასრულს მდებარეობს, ხო, პარკი როშა. ამ პარკი როშას რეაბილიტაციაც არის დაგეგმილი. პარალელურად აბასთუმანში ობსერვატორიაში ისევ გაგრძელდება სარემონტო სამუშაოები და ძირითადი მთავარი დიდი ტელესკოპის რეაბილიტაცია არის დაგეგმილი. დაგეგმილი არის პლანეტარიუმის გაკეთება და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი აბასთუმანთან მიმართებაში, აბასთუმნის გენგეგმის შემადგენელი ნაწილია. გენგეგმა გააკეთა ძალიან სერიოზულმა კომპანიამ, მაღალი დონის კვალიფიციური გეგმა გააკეთა გეოგრაფიკმა, სადაც განსაზღვრულია აბასთუმნის განვითარების მიმართულებები მოკლე, გრძელვადიანი და სამომავლო პერსპექტივების. მოკლე პერსპექტივაში უკვე განსაზღვრულია სამშენებლო და არასამშენებლო ტერიტორიები და აბასთუმანში დასრულდა უწესრიგო და არასისტემური განვითარების პრეცედენტები აღარ იქნება აბასთუმანში, იმიტომ რომ ძალიან მკაცრი ყურადღება ექცევა ამ მიმართულებას. აი ამაზე რომ გვითხრათ, რას ნიშნავს სისტემური განვითარება? სისტემური განვითარება იმას ნიშნავს, რომ ისახება ამ იცარლება მიზნები
მიზნები და შესაბამისი ამოცანები. შესაბამის ამოცანებში განსაზღვრული არის რა, რომ აბასთუმანი გახდეს მრავალფუნქციური კურორტი. მრავალფუნქციური კურორტზე ლაპარაკი არის გამოჯანსაღებელი რეკრეაციული, ტურისტული, კონსერვაციული მიმართულებები. ანუ ეს უნიკალური კურორტი იქნება, ერთი მიმართულება არ ექნება ამ კურორტს. თუ გავითვალისწინებთ იმასაც, რომ აბასთუმანს მთლიანად არ ტყავს გარშემო ბორჯო მხარაგაულის ნაკრძალი, დაცული ტერიტორია, მიხვდებით რამდენად მნიშვნელოვანია ტურისტული მიმართულებით, აგროტურიზმის, ეკოტურიზმის განვითარება და ასე შემდეგ. იქ ვიზიტორთა ცენტრი არსებობს, მაგრამ მეორე ცენტრიც გაკეთდება აუცილებლად. ტურისტულ მარშრუტებზე უკვე ადგილების დანიშნულების ორგანიზაცია DMO მუშაობს და ის უფრო დაწყვილები თუ დაინტერესდებით მოგიყვებათ ამ მიმართულებით განხორციელებულ სამუშაოებს. მეორე თემა არის აბასთუმანის სამეცნიერო კვლევითი კლასტერის ჩამოყალიბება. ეს უნიკალურია ტურიზმის მიმართულებითაც. საქართველოში კი არა, პოსტსაბჭოურ სივრცეში რამდენიმე ტერიტორია შეიძლება ითქვას, რომ ასტრონომიური ტურიზმი სადმე არსებობს. ეს არსებობს აბასთუმანში და აბასთუმანში ამ მიმართულებით ძალიან ბევრი მიმართულება. გასულწლების განმავლობაში საქართველოს საუბრობენ, რომ აბასთუმანიც კი ამოლოცლებში უკვე დაბინძურებულია ჰაერი იმდენად, რომ რთულია ასტროლოგიური დაკვირვების წარმოება. ამ შემთხვევაში არ ვიცი რამდენად შეესაბამება ეს ინფორმაცია სიმართლეს. როგორც ვიცი, იგებებოდა აბასთუმანის თავზე თვითმფრინავების გადაფრენის აკრძალვაც კი. რამდენად არის ეს სიმართლე? თვითმფრინავების გადაფრენაზე ვერ მოგცემთ ახლა მე ზუსტ ინფორმაციას. არ ამგონია ძალიან დიდი ტრასა იყოს ეგ თვითმფრინავების აბასთუმანი, მაგრამ აბასთუმანის შემოვლითი გზის რეაბილიტაცია ნამდვილად იგეგმება. აბასთუმანში ძალიან მინიმალურად შემცირდება და ეს ყველა საერთაშორისო მასშტაბის ტურისტული ობიექტის ნიშანი არის. დასრულდება და ახლა ეს სამუშაოები 24 წლამდე მიმდინარეობს. ეს სამუშაოები 9 ლოტიანია. ეს არის აბასთუმანი ბაღდადის მიმართულებით იმერეთთან დამოკავშირებელი გზა, რომელიც გვერდს აულის აბასთუმანს, ის აბასთუმნის გავლით იყო, ხო? ეხლა აღარ იქნება და სამუშაოები უკვე მიმდინარეობს. ეს არის 74 კილომეტრიანი გზა, ძალიან გრანდიოზული პროექტია. 400 მილიონამდე ლარიჯდება ეს პროექტი. პარალელურად მე ხდება მეორე მიმართულება. ხულოზარზმის მონაკვეთი აჭარასთან დამოკავშირებული მონაკვეთი. თქვენ შეიძლება ახლა იკითხოთ, რომ რა კავშირშია აბასთუმანთან, ხო, ხულო და ზარზმა? არის კავშირში, იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ აჭარის მოსახლეობა ინტენსიურად სარგებლობს ამ კურორტით და გარდა ამისა, აბასთუმანი ჩვენ საერთაშორისო მასშტაბებზე რა გეყავლაპარაკობთ აბასთუმნის საერთაშორისო სტანდარტზე, მან შესაბამისად უნდა კონდეს რეგიონებთან დამაკავშირებელი საგზაო ინფრასტრუქტურა და ეს ღონისძიებები კეთდება. პარკინგები არის გათვალისწინებული ავტომობილებისათვის და ელექტროსაწვავით მომარაგების მქონე ავტომობილების მოძრაობა იქნება დაგეგმილი. ეს მნიშვნელოვნად შეუწყობს ჰაერის გაწმენდას აბასთუმანში და ზედმეტი მოძრაობა ტრანსპორტის ნამდვილად არ იქნება. ძალიან მნიშვნელოვანი არის კიდე ერთი მიმართულება, ბოდიშით გაწყვეტინებთ. მიმართულება არის ესეც გენგების შემადგენელი ნაწილია, აბასთუმანში განვითარების საჭირო პირობების შექმნა, მოსახლეობის სერვისების მიწოდება მოსახლეობისათვის, ხო? ბანკები იქნება, რაღაცა სავაჭრო ობიექტები იქნება, თუ სხვადასხვა მომსახურების საგანმანათლებლო, კულტურული, სპორტული ობიექტები. ამის რეაბილიტაცია დაგეგმილი არის ამ გეგმის მიხედვით. კავალტან მარინა გავაგზავნეთ საუბარი პრემიერ-მინისტრი ღარიბაშვილის ინიციატივაზე ქვეყნის მასშტაბით 63 მუნიციპალიტეტში ურბანული განახლების პროექტებზე. მაინტერესებს ამ პროექტების პარალელში თუ როგორც ვთქვით თქვენ უკვე გამართეთ შეხვედრა და მაინტერესებს რა პროექტები შეიძლება და რა მიზნით. ასე როგორც ცნობილია ჩვენს რეგიონში მაგალითად ძალიან ბევრი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი არის, რომელიც სავალალო სიტუაციაშია და ნგრევის პირას არის მისული. თუ შეეხება ეს პრობლემები, ეს პროექტები ამ პრობლემების მოგვარებასაც ამიგვარებს. მე კიდე ვისარგებლებ შემთხვევით ახლა და რა კიდე აბასთუმანზე ვთქვი, ცოტა გადაუხვე პრობლემიდან ბაკურიანიც მინდა ვახსენო. იმიტომ რომ თქვით ორი ტურისტული ადგილი თქვით, ხო, კურორტი და ბაკურიანის მიმართულებითაც ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები გეგმება. მითხა ძალიან მოკლედ გითხრათ, იცით თქვენ 23 წელში და 25 წელში და საერთაშორისო და მსოფლიო მასშტაბის ღონისძიებები გეგმება. ბაკურიანში სიახლე არის, რომ შეიქმნა ბაკურიანის განვითარების სააგენტო და მთავრობამ სპეციალურად შეიტანა პარლამენტმა ცვლილება კანონში, ადგილობრივი თვითმმართველობის კანონში და მოხდა საპილოტე პროექტის განხორციელება ბაკურიანის განვითარების სააგენტო ჩამოყალიბება. და რომელსაც თავისი უფლებები, თავისი რესურსები ექნება. ბაკურიანში მოხდა სატრანსპორტო პრობლემის თითქმის მოგვარება უკვე 18 ერთეული
ტრანსპორტი შეძენილია და ბაკურიანშიც ძალიან გაძლიერდება კერძო ავტომობილების ესეთი დიდი პრობლემაა რომ სეზონზე როდესაც დაავსებები მიდიან სასწაულებს არის ხომ ეს საწოლები მიუხედავად იმისა შემოვლილი გზა გაკეთა მაინც ძალიან ჭარბია ტრანსპორტის მოძრაობა ამიტომ ეს საკითხები რეგულირდება ახლა საინტერესო სიახლე არის კარგი სიახლე არის რომ იგეგმება ბაკურიანის პარკის რეაბილიტაცია მუნიციპალური განვითარების ფონდმა უკვე დაანონსა მშენებელი გამოვლენილია კონტრაქტი გაფორმებულია და საოცრად კარგი პარკი გაკეთდება ისეთნაირად გაკეთება ინფრასტრუქტურა თითქმის მინიმალურად ლითონის გამოყენებაც მინიმალური იქნება იქ აი ბილიკები სასიარულო ბილიკებიც კი ხის მასალით მოეწყობა რომ ლანდშაფტთან ძალიან შესაბამისობაში იყოს 17 ქუჩის რეაბილიტაციაც გადაწყვეტილი არის უკვე ბაკურიანში ასე რომ ბაკურიანში ძალიან ბევრი სიახლე კეთება რაც შეეხება პრემიერის ინიციატივას ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა არის ეს ურბანული განახლების პროგრამა ჩვენთან ჩვენ შემოვიარეთ მთელი რეგიონი და რა თქმა უნდა პროექტების შერჩევის მეთოდოლოგია და მიმართულება და ხედვა სახელმწიფო წმუნებულსაც აქვს ზუსტად ასეთი რომ მუნიციპალიტეტებთან შეთანხმები და მუნიციპალიტეტის ინიცირებული არის ყველა ეს პროექტი რა თქმა უნდა მოსახლეობასთან კონსულტაციის შედეგად რა თქმა უნდა წმუნებული საბჭო იწონებს მერე ამ პროექტებს მაგრამ მანამდე პროცედურა საკრებულო მოსახლეობასთან ურთიერთობა და ადგილზე უფლებამოსილების უფლებამოსილების ფარგლებში ჩვენ რა თქმა უნდა არ ვაკეთებთ უხეშ ჩარევებს. აი პრიორიტეტები შეჩამხრივ როგორც პრიორიტეტებს რაც შეეხება აქ ლაპარაკი იყო ურბანული ცენტრების ამოცანა იყო ასეთი ურბანული ცენტრების რეაბილიტაცია. ახალქალაქში მაგალითად ახალქალაქის თავისუფლების ქუჩა და მოედანი რეაბილიტაციაზე ფიქრობთ მივეცით ჩვენ საპროექტო წინადადება. აქ ლაპარაკი არ არის მარტო ქუჩის რეაბილიტაციაზე, აქ არის ლაპარაკი განათების სისტემის რეაბილიტაციაზე და საცხოვრებელი სახლების ამ ქუჩაზე არსებული შენობების რეაბილიტაციაზე. ფართობა და მნიშვნელოვანი მასშტაბური პროექტია ეს. ახლა ასპინძაში იგეგმება ეგრეს წოდებული სამკუთხა სკვერის რეაბილიტაცია და ერეკლეს ძეგლის მიმდებარე ტერიტორია. ახალ ციხეში არის უნიკალურად ბევრი პროექტი და ვიმედოვნებ მეტი მეტად წარმატებული იქნება, იმიტომ რომ ახალ ციხის მერიას შეძენილი აქვს უკვე ეს პროექტები და მათი დაფინანსება შედარებით გაიოლდება. ეს არის რუსთაველის 124-ის მიმდებარე ტერიტორიაზე კლუბისა და ახალგაზრდული ცენტრის რეაბილიტაცია, სკვერის რეაბილიტაცია და ტბაზე იმ შადრევნის რეაბილიტაცია, რომელიც ძალიან გვენაწრება დიდი ხანი ახალ ციხეში. მინაწმინდაში და ახალ ადიგენში. ადიგენში არის ადიგენის ცენტრის რეაბილიტაცია. ამერიის მიმდებარე ტერიტორიის რეაბილიტაცია და ნინოწმინდაში არის ორი პარკი, ამ ორი პარკიდან პრიორიტეტი განისაზღვრება ახლა რომელს უფრო მიენიჭოს კულტურის სახლთან არსებული პარკი და მეორე პარკია კიდე ქალაქში და ერთად შეიძლება მოხდეს ამ პარკების რეაბილიტაცია. ბორჯომის მუნიციპალიტეტში იგეგმება კოსტავას სკვერის რეაბილიტაცია და თქვენ ახსენეთ აი კულტურული მემკვიდრეობა რომ ახსენეთ ამ სკვერის ტერიტორიაზე მდებარეობს სწორედ კავალერიის სახლი ბორჯომში მეორე კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი არის პირველი ჰიდროელექტროსადგური ბორჯომის პარკში ამის რეაბილიტაციაც მიმდინარეობს ახლა და კოსტავას პარკის რეაბილიტაცია და კოსტავას სკვერის კოსტავას მოედნის რეაბილიტაცია ეს არის დაგეგმილი მე მგონი ყველა მუნიციპალიტეტი ვთქვით ხო კი აი კიდევ ხაზი მინდა გავუსვა კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებს ჩვენს რეგიონში აი ადიგენში ძირითადად ძალიან ბევრი გრევის პირას მისული მეჩეთი არის რომელიც ფაქტობრივად დახურულია და მხოლოდ ცხოველების სათქო თავშესაფრადაც კი იყენებენ ზოგად ამ შემთხვევაში რა იგეგმება ძალიან თუ მიექცევა ყურადღება წელს მაინც იმიტომ რომ მრავალი წერია ეს პრობლემა მოგვარებელია და ადგილობრივი მოსახლეობა ამ პრობლემას შეა დასახელებს ერთად ყველაზე რელევანტურ საკითხად პასუხისგებლობის განვითარება და განაწილება ამ შემთხვევაში როგორ შეიძლება მოხდეს იცით კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებს პატრონოს კულტურული მემკვიდრეობის სააგენტო საქართველოს კულტურის სამინისტრო მათი კუთხეში არის და ხდება მათ მიერ ამ ძეგლებზე პატრონაჟის განხორციელება რა თქმა უნდა ეს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი როცა ინგრევა და როცა მას არ აქვს სათანადო დაცულობა ეს ძალიან არასასიამოვნო ფაქტია მაგრამ ამ მიმართულებით ჩვენი რესურსი არის საკმაოდ მწირი მაგრამ აი ახლა ჩვენ სწორედ რეგიონის განვითარების ურბანული განახლების პროგრამაში ჩვენ წარვადგენთ ახალციხეში რაბათის ტერიტორიის რეაბილიტაციის თემასაც გავიტანო მარინა, რომ გითხრათ, როდის დაიწყება ამ პროექტების განხორციელება და რამდენია ბიუჯეტი?
ა პროექტების განხორციელება ძალიან სწრაფად უნდა დაიწყოს, რაც თავარია, მინდა გითხრათ ინფორმაცია, რომ ეს არის შექმნილია სამთავრობო კომისია და ამ კომისიაში ინფრასტრუქტურის სამინისტრო უძღვება ამ თემებს. პროექტები, რომლებიც ჩვენ წარმოადგენთ, ზოგი პროექტი, რა თქმა უნდა, შესყიდული იყო, ზოგი პროექტი მოსამზადებელია. პროექტების იმ ნაწილზე, რომელიც შესყიდულია, თუ ამ კომისიამ მიიღო ეს პროექტები, მოხდება ჩანთახეჩარის სხვა მუნიციპალიტეტებისთვის და ის გააკეთებს რეაბილიტაციას. დანარჩენს მუნიციპალური განვითარების ფონდი მოამზადებს პროექტირებას და განახორციელებს ამ პროექტს. თანხის ოდენობა ჯერჯერობით არ არის განსაზღვრული. ჩვენ წარმოადგენთ 46 მილიონი ლარის ღირებულების პროექტები. თანხა საკმაოდ დიდია, გვაქვს ამბიცია, რომ გაკეთდეს ეს პროექტები. რამდენად დაგვაფინანსებენ, ეს ჯერ არ არის გარკვეული. გასვლით ეს ხდომა ჩაინიშნება და ამ გასვლის ხდომაზე მერები თვითონ წარმოადგენენ, გააკეთებენ პრეზენტაციებს და საჭიროებებს ამ პროექტების განხორციელებისას, ამ მოსაზრებებს წარმოადგენენ და მათ გამოსვლებზე დიდათ იქნება დამოკიდებული დაფინანსების მოპოვებაც. ჯერჯერობით განსაზღვრული არ არის, უბრალოდ ვიცით ჩვენ თვითონ რამდენი პროექტის განხორციელება გვინდა. ამ შემთხვევაში მე გაყურადღება არ გამომრჩა რაბათის მიმდებარე ტერიტორიაზეც გვინდა ჩვენ რეაბილიტაცია, ეს გარე ტერიტორია რო გაკეთდეს, ქუჩები რო გაკეთდეს აუცილებლად, მუზეუმი არის გათვალისწინებული, რაბათის აბანოების აღდგენა, რაბათის ცნობილი სინაგოგის აღდგენა ძალიან მნიშვნელოვანია. გარეთა ფასადი თუ გავაკეთეთ, ჩვენ ახალციხელი ებრაელები ალბათ ფხარში დაგვიდგებიან და მის ინტერიერის გაკეთება და მუზეუმად და კიდევ ერთ ტურისტულ ცენტრად მოიაზრება სინაგოგაც, ასე რომ ძალიან ბევრი სურვილები გვაქვს, რომ ეს პროექტები დაგვიფინანსდეს. მადლობა ქალბატონ მარინა ჩვენი სტუმრობისთვის. ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა. ჩვენს მაყურებელს კი შევახსენენ, რომ ჩვენ საუბრობდით სამცხე-ჯავახეთში მიმდინარე და განსახორციელებელ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე. ჩვენი გადაცემის სტუმარი კი იყო სამცხე-ჯავახეთის მხარის ადმინისტრაციის რეგიონული პროექტების კოორდინების სამსახურის უფროსი ქალბატონი მარინა გაჩიჩილაძე. კიდევ ერთხელ მადლობა ქალბატონ მარინა. დიდი მადლობა. სტუმრობისთვის. ჩვენ კი შევხვდებით შემდეგ პარასკევს. ნახვამდის.